ანსამბლ შევარდენის შემოქმედებითი საღამო გაიმართა შოთა რუსთაველის სახელობის თეატრში. მოგვიანებით კი ეროვნული სასახლის მიმდებარედ ამავე ანსამბლისა და მთავარი ქორეოგრაფის წარმოშობით ოზურგეთელი ხელოვანის თემურ ჩხაიძის ვარსკვლავი გაიხსნა. შოთა რუსთაველის სახელობის თეატრში ანსამბლმა შევარდენმა შემოქმედებითი საღამო გამართა. მოცეკვავეებმა სცენაზე ქართული ქორეოგრაფიული ნომრები შთამბეჭდავად წარმოადგინეს და მაყურებელს დიდი სიამოვნება მიაღებინეს. უკვე მოგვიანებით საღამოს მეორე, კულმინაციური ნაწილი დაიწყო. ეროვნული სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე ანსამბლ შევარდენისა და მისი ქორეოგრაფის ღვაწლმოსილი ხელოვანის, წარმოშობით ოზურგეთელი მოცეკვავის და ოზურგეთის საპატიო მოქალაქის თემურ ჩხაიძის ვარსკვლავი გაიხსნა. ანსამბლი შევარდენი სწორედ ეროვნულ სასახლეში დაარსდა. ქორეოგრაფ თემურ ჩხაიძის სახელი კი სწორედ ამ ანსამბლს უკავშირდება. იგი არაერთი მედლის, ორდენისა და წოდების მფლობელია. ბატონი თემური მისთვის ვარსკვლავის გახსნას ემოციებით შეხვდა. მან აღნიშნა, რომ ვარსკვლავი იმ შრომის შეჯამებაა, რაც მან ქორეოგრაფიაში მისი შრომით გაწია. დღევანდელი დღე არის ყველაფერი ჩემი შემოქმედებითი მოღვაწეობის, ჩემი შრომის, ჩემი თავდადების, ჩემი აი დიდი სიყვარულის აღიარება, რაც მთელი ცხოვრების მანძილზე მიკეთებია. ეს არის დღე, როცა ვაბარებ ანგარიშს საკუთარ თავს და ჩემს მაყურებელს, ჩემს ყველაზე ძვირფას ხალხს, ვისაც მაყურებელი ქვია და ქართული ცეკვის დამფასებელი ადამიანები ქვია. მინდა მადლობა უთხრა ყველა ჩვენს მხარდამჭერებს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, საქართველოს ქორეოგრაფთა გილდიას, რომლის გარეშეც ალბათ დღევანდელი დღე ვერ შედგებოდა. მოგეხსენებათ ტექნიკური მხარეები, სხვადასხვა სირთულეები, სხვა, მაგრამ ყველაფერი ჯერჯერობით კარგად მიდის და მე მგონია, რომ დღევანდელი კონცერტი პირველიც და მეორეც იქნება სანიმუშო და ერთ-ერთი საუკეთესო კონცერტი. მოხარული ვარ დღევანდელ ღონისძიებაში მონაწილეობისთვის, რა თქმა უნდა, მადლობას მოვახსენებთ ბატონ თემურ ჩხაიძეს და მივულოცავ დღევანდელ დღეს მისი იუბილეის ვარსკვლავის გახსნას, ღმერთმა წარმატებული ამყოფოს და ემსახუროს მუდამ ჩვენი მომავალი თაობისთვის და მაგალითი იყოს მუდამ და მუდამ მრავალჟამიერ ბატონო თემურ. ვულოცავ ბატონ თეიმურაზს, დიდებულ ქორეოგრაფს, დიდებულ მეგობარს, დიდებულ ადამიანს, ჯანმრთელობას ვუცნობ, კიდევ მრავალი და მრავალი წელი ეშრომოს ჩვენი ქვეყნის ქორეოგრაფის ასაღორძნეულად. ღმერთმა ბედნიერად და ჯანმრთელად ამყოფოს თემური ჩხაიძე. უსურვო წარმატებები, ჯანმრთელობა, დიდხანს სიცოცხლე და წარმატებები შემოქმედებით ასპარეზზე. დიდი მადლობა..